Ახლახან Liberty-მ ახალი ესეთი პრემიუმ საბანკო მომსახურების ბრენდი, სტუდიო Liberty წარადგინა, BMG-ს გუნდს ჰქონდა პატივი, პირველს ენახა ეს სივრცე, მადლობა მასპინძლობისთვის Liberty-ს გუნდს და პირადად შეეგრძნო მომსახურების ახალი ახლებური გამოცდილება და გაზიარება. ეს არის სრულად უნიკალური სივრცე, რომელიც საქართველოში პირველად ბიზნესისა და პირადი ფინანსური საჭიროების თანაკვეთაზე შეიქმნა. ნინო ლონგურაშვილი ამჯერად საქმიანი ვიზიტით ესტუმრა Liberty Studios, რათა თქვენამდე მოეტანა ამბავი. როგორ შექმნა Liberty-ს გუნდმა აღნიშნული სივრცე. მაშ ასე, Liberty Studio თბილისში. ახლახან Liberty-მ პრემიუმ ახალი მომსახურების სივრცე Liberty Studio წარადგინა. შესაბამისად, BMG-ს მაყურებლებისთვის მოვიკითხავთ თუ როგორ იქმნებოდა ეს კონცეფცია და ვინ მუშაობდა სტუდიო Liberty-ზე. განსხვავებული ხედვა, გამორჩეული გარემო და ახლებური გამოცდილება. სტუდიო Liberty საბანკო თავგადასავლების უნიკალური სივრცეა, რომელიც საქართველოში პირველად ბიზნესის და პირადი ფინანსური საჭიროებების თანაკვეთაზე შეიქმნა. Liberty ბანკი უნივერსალიზაციის გზას ადგას და ჩვენი მთავარი სტრატეგია არის, რომ მოვიცვათ ყველა სეგმენტის მომხმარებელი და ამ მომხმარებლებისთვის შევქმნათ მათზე მორგებული პროდუქტები და სერვისები. და ეს კონცეფცია გამომდინარეობს პრემიუმ ბიზნეს და პირად საჭიროებების თანაკვეთაზე შექმნილ, ასე ვთქვათ, პრემიალურ მომსახურებას, რომელიც სტუდიო Liberty-ს სახით შეგვიძლია შევთავაზოთ მომხმარებელს. სტუდიო Liberty-ს შექმნაზე, მის კონცეფციაზე, ბრენდზე, დიზაინზე მუშაობდნენ როგორც საქართველოს, ასევე საერთაშორისო ძალიან გამოცდილი ბრენდები, კომპანიები. ჩვენი ყველას მთავარი ამოცანა იყო Liberty-ს შიდა გუნდის და ამ სააგენტოების, რომ შეგვექმნა რაღაც განსხვავებული და რა თქმა უნდა, ნაფიქრი არის ძალიან ბევრი როგორც მომხმარებლის კომფორტზე, ასევე თანამშრომლების და გუნდის წევრების, როგორც ხედავთ თვითონ სივრცე არის მულტიფუნქციური და თვითონაც დიზაინში და არქიტექტურული გადაწყვეტით ჩვენს მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება, რომ სხვადასხვა მიზნებისთვის გამოიყენოს ესა თუ ის სივრცე. მაგალითად, სამუშაო სივრცე გვაქვს, სადაც მომხმარებელს შეუძლია, რომ კომფორტულ გარემოში მთელი დღე გაატაროს და სამუშაო სივრცედ გამოიყენოს, ასევე ბიზნესებს შესაძლებლობა აქვთ, რომ მიტინგ-რუმების დაჯავშნის და მათ ინტერესებზე მორგებული, ასე ვთქვათ, სხვადასხვა თოქების სეანსებს დაესწროს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს მულტიფუნქციურობა ჩვენი მომხმარებლის და გუნდის კომფორტში გადავიტანოთ. ადამიანების პირად და ბიზნეს ინტერესების თანაკვეთაზე შექმნილ პირველ სივრცეში მარტივად ბარიერების გარეშე არის შესაძლებელი მიიღო გამორჩეული და საჭიროებებზე მორგებული პრემიალური მომსახურება, როგორც საკუთარი ბიზნესის, ასევე პირადი ფინანსების სამართავად. ბიზნესის თუ რომელ სეგმენტზე არის გათვლილი მომსახურება და რა არის მისი უნიკალურობა, ამას BMG-სთან დავით ესიავა გვიყვება, რომელიც Liberty-ში საშუალო ბიზნესის და საბანკო მომსახურების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. Liberty Studio სივრცეში ჩვენ ვემსახურებით საშუალო ბიზნესის სეგმენტს, ასევე ვემსახურებით საშუალო და მაღალშემოსავლიან საცალო სეგმენტს, ანუ ფიზიკურ პირებს. ბიზნესთან მომსახურების ნაწილში უპირატესობის მხრივ ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ რამოდენიმე პარამეტრი. პირველი, საშუალო ბიზნესს აუცილებლად ჭირდება ურთიერთობებზე დაფუძნებული ინდივიდუალური მიდგომები ამისათვის ჩვენ ვთავაზობთ ნებისმიერ ბიზნესს პერსონალურ ბანკინგს, ასევე პერსონალურ საოპერაციო ბანკინგს და ანალიტიკას. ხოლო სერვისის ნაწილში, რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი პარამეტრი ბიზნესთან მომსახურებაში, ჩვენ ვთავაზობთ როგორც ფინანსური, ისე ეკონომიკურ სიახლეების მათ გაზიარებას, ასევე ჩვენი Liberty Studios სივრცის გაზიარებას, მათ შეუძლიათ აღნიშნული სივრცე გამოიყენონ როგორც ბიზნეს საჭიროებებისთვის, დაგეგმონ ბიზნეს შეხვედრები, მოიწვიონ სტუმრები და ასევე, როგორც ვახსენე, მათ შეუძლია მიიღონ ინფორმაცია ფინანსებისა და ეკონომიკის შესახებ, რაც იქნება დაგროვილი. საბანკო სექტორში. სტუდიო ლიბერთი მომხმარებლებს თავაზობს პროდუქტების და სერვისების ერთობლიობას. ჩვენი შეთავაზება არის როგორც პრემიუმ, ასევე ციფრული ნაკრების სახით. პრემიუმ ნაკრების მთელი ღირებულება არის პირადი ბანკირის მომსახურება, მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით ციფრულად ვიღებთ ყველა სერვისს, გვჯერა, რომ პირადი ბანკირის ღირებულება მომხმარებლის ფინანსურ გადაწყვეტილებებში ძალიან მნიშვნელოვანია, ხოლო ციფრული ნაკრების შემთხვევაში სრულად მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება ბანკში მოუსვლელად დისტანციური არხებით შეიძინოს და ისარგებლოს ყველა იმ ბენეფიტით, რაც სტუდიოს ნაკრებში შედის. ასევე საბანკო მიმართულების გარდა მომხმარებელს ვთავაზობთ მათ ცხოვრების სტილზე მორგებულ შეთავაზებებს. 1 მარტიდან ვიწყებთ საგაზაფხულო აქციას, სადაც დასვენების და შოპინგის მიმართულებით ძალიან საინტერესო შეთავაზებები ელოდებათ სტუდიოს მომხმარებლებს. სტუდიო ლიბერთი ახლებური ხედვით და გამოცდილებით საქართველოში პირველად ბიზნესისა და პირადი ფინანსური საჭიროებების თანაკვეთაზე შეიქმნა. დღეს სტუდიო ლიბერთი თბილისსა და ქუთაისშია წარმოდგენილი. ბანკის სამომავლო სტრატეგია მეტი განვითარება და გაფართოებაა.